საღამო მშვიდობის მოგესალმებით ტელეკომპანია რუსთავი 2-ის მაყურებლებს ტრადიციულად მოგესალმებით თბილისის ახალი სპორტის სასახლიდან, სადაც მიმდინარეობს მსოფლიო ჩემპიონატი ფარიკაობაში. უკვე პრინციპში გავედით ბოლოში დღევანდელი დღიური და კიდევ ერთი დღიური დაგვრჩება, რომელსაც ხვალ შემოგთავაზებთ, ეს იქნება შემაჯამებელი და მოვისმენთ უკვე ხვალინდელ დღიურში როგორია საერთაშორისო ორგანიზაციების და მათი წარმომადგენლების შეფასება აქ ჩატარებულ მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებით. თუმცა ეს იქნება ხვალ. რაც შეეხება დღევანდელ დღიურს, ჩემთან დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელიც ამ შემთხვევაში წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატების მოფარიკავეთა ნაკრებს. არჩილ ლორთქიფანიძე, ჩემი დღევანდელი დღიურის სტუმარი. არჩილ, მოგესალმები, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე უბრალოდ მაყურებელს ვეტყვი, რომ საკმაოდ მრავალი წელია, დაახლოებით 90-იანი წლებიდან მოყოლებული არჩილი ცხოვრობს ამერიკაში და საქმიანობს იქ და შესაბამისად ძალიან საინტერესოა მისი შეხედულება, როგორი იყო ქართული ფარიკაობა მაშინ, როდესაც მან დატოვა ქვეყანა და მიაშურა ამერიკის შეერთებულ შტატებს და როგორი დახვდა უკვე დღეს, როდესაც ბაზაზე მსოფლიო ჩემპიონი გახდა საკუთარ კედლებში. მოკლედ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მოდი დავიწყოთ შეფასებით, როგორ შეაფასებ ჩვენს მიერ, ქართული მხარის მიერ ჩატარებულ მსოფლიო ჩემპიონატს. პირველ რიგში თუ შეიძლება მოღულოცო მთელ საქართველოს სადღაც ამ ისტორიულ გამარჯვებას და ვუსურვებ, რომ ესეთი გამარჯვებები ძალიან ბევრი ქონოდეს ქართულ ფარიკაობას. კი ბატონო. რაც შეეხება შეფასებას, ძალიან მაღალ დონეზეა გაკეთებული ყველაფერი. დიდი მადლობა სპორტის სამინისტროს, მერაბ ბაზაძეს, ფარიკაობის ფედერაციას. მე მომდის ტექსტები, სხვათა ამერიკიდანაც მომდის ტექსტები, ვთქვათ, აქ ჩემი მეგობრების ამერიკელების და ყველა ძალიან კმაყოფილია. კი ბატონო, აი თქვენ რა დაინახეთ? მოდით მოვყვეთ გახსნის საზეიმო ცერემონიიდან, ესეც ალბათ გარკვეულწილად ცოტა არ იყოს წესით სენტიმენტალური უნდა ყოფილიყო თქვენთვის, იმიტომ რომ იყო ჩაკროლო, იყო მთიულური და ასე შემდეგ. მე როგორც ქართველი ეხლა ძალიან ბევრ მსოფლიოზე ვარ ნამყოფი, ესეთი გახსნა არ მინახია. მაგას მოველოდი რომ ეხლა ქართული ცეკვები იქნებოდა, მაგრამ ძალიან ლამაზი იყო, ყველაფერი ძალიან კარგად იყო გაკეთებული. კი ბატონო, თვითონ საორგანიზაციო კუთხით მაინტერესებს, რახან თავად ახსენეთ, რომ ძალიან ბევრ მსოფლიო ჩემპიონატზე ხართ ნამყოფი რამე ლაფსუსები იყო თუ არა ტექნიკური შეცდომები და შესაბამისად მთლიანობაში საორგანიზაციო კუთხით როგორ შეაფასებთ მიმდინარეობას? ყველაფერი მაღალ დონეზე იყო. მე ვერაფერი ვერ დავინახე, ვთქვათ, შეცდომი. ყველაფერი მაღალ დონეზე იყო გაკეთებული. კი ბატონო, მაშინ მოდით ეხლა დაუბრუნდეთ იმ მთავარ თემას და მთავარ ყველაზე საინტერესოს ალბათ ერთ-ერთს, რა დატოვეთ და რა დაგხვდათ? 90-იანებში წავედი და არაფერი არ იყო ფარიკაობაში, მარტო ორი-სამი კაცი ფარიკაობდა. ძალიან დიდი განსხვავება არის ეხლა მსოფლიო ჩემპიონი ყავს, ვხტები ქართველებს მსოფლიო ჩემპიონატზე. თბილისშიც ეხლა ჩამოდივარ ხოლმე, თქვა ზაფხულში წელიწადში ერთხელ და ძალიან ბევრი ბავშვები არიან. ძალიან შეცვლილი არის რა ფარიკაობა. მიდის წინ და წინ. ანუ განვითარების კუთხით წინსვლა გვაქვს. კი, გვაქვს. აი პარალელი რო გავავლოთ ეხლა ჩვენ ცოტა რთულია საქართველოს შედარება ამერიკის შეერთებული შტატების თუნდაც ინფრასტრუქტურასთან, თუმცა ერთს ვიტყვი, რომ დღეს ქვეყნის ხელისუფლება ძალიან მაგრად არის ჩართული სპორტის განვითარებაში და მაქსიმალურად ცდილობს, რომ გვერდში დაუდგეს როგორც სპორტსმენებს, ასევე ინფრასტრუქტურულ განვითარებას და ასე შემდეგ. ინფრასტრუქტურაც მას მოიმატა, როგორც ვიცი, ეს ყველაფერი უნდა დარჩეს საქართველოში. მე უფრო ვთქვათ ვისურვებდი, რომ აი პატარების კუთხით უფრო განვითარებულიყო ფარიკაობა, უფრო ბევრი შეჯიბრებები, ბევრი შეკრებები ყოფილიყო, აი როგორც ჩვენთან არის, იმიტომ რომ იქ იწყება 8 წლიდან იწყება, მერე 10, 12, 14 კადეტები, იუნიორები და დიდები. იმიტომ ძალიან ცოტა ხალხი გამოდის საქართველოს ჩემპიონატზე და ვისურვებდი, რომ ცოტა მეტი კაცი ყოფილიყო. კი ბატონო, მოდით აი ესე ვკითხავთ მაშინ, რაზე კეთდება აქცენტები ამერიკაში ფარიკაობის განვითარების კუთხით, რომ იქნებ მერე ეს მოდელი უკვე გადმოვიტანოთ ნელ-ნელა ჩვენთან. ამას შეიძლება წლები დაჭირდეს, მაგრამ ყველაფერი რაღაცით იწყება. ეგრე დაიწყო იქაც, უფრო არის კლუბური მოდელი, ძალიან ბევრი კლუბებია, მე სადაც ვარ ნიუ-იორკში, ნიუ-იორკი, ნიუ-ჯერსი, კონექტიკუტში ძალიან ბევრი კლუბები არის და ძალიან დიდი შეჯიბრი არის. და იწყებიან ბავშვები 4-5 წლის ბავშვებიც არიან, 6 წლის პატარა მუსკეტურებს ვეძახით, 6, 7, 8 წლის ბავშვები და იწყება შეჯიბრი 8 წლიდან. კი ბატონო, არჩილ, მე მინდა კითხო, დღეს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე ჩვენ აგვეღო უმაღლესი სინჯის მედალი და პრინციპში ვისგანაც იყო მოლოდინი, ეს იყო სანდრო ბაზაძე, ჩვენ ეს მედალი დავტოვეთ საქართველოში. მე მაინტერესებს თქვენი შეფასება, თქვენეული შეფასება სანდრო ბაზაძის გამოსვლის ზოგადად. ძალიან ძლიერი სპორტსმენია, სანდროს ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. მოველოდი კიდევაც ვთქვათ, რომ მოეგო, ერთ-ერთი ფავორიტი იყო. ნუ ყველაფერმა კარგად ჩაიარა და მოიგო რა. რა მოგეწონათ ყველაზე მეტად მის გამოსვლაში? ქართული სული და აი არ დანებდება, არ ნებდება ბრძოლის დროს ბილიკზე რო გადის, პირველ ჯვარს იწერს და ბოლომდე იმაშობა. კი ბატონო, მე მაინტერესებს აი თვითონ თქვენი შეხედულება ორთაბრძოლებთან დაკავშირებით, რა სხვაობა დაინახეთ მაგალითად, მოდით ავიღოთ ოლიმპიური თამაშები, ბოლო წერტილი რაც იყო, სადაც სანდროს წარუმატებლობა მეტწილად განაპირობეს მსაჯების არაკომპეტენტურმა გადაწყვეტილებებმა და დღევანდელმა დღემ. აი სხვაობა ოლიმპიადაზე სანდრო ბაზაძეს და მსოფლიო ჩემპიონატზე სანდრო ბაზაძეს. მე როგორც მგონია, ეხა ეგ მსაჯობა შეიძლება კიდე ყოველთვის იყოს, მაგრამ ემოციურად უნდა დაწყნარდეს, აი მაგაზე უნდა იმუშაოს. ბევრჯერ მაქვს ნათქვამი კიდევაც და ძალიან მნიშვნელოვანია ვინ ეჯდება, როგორც მწვრთნელი, რომ დააწყნაროს და თუ ეხლა სანდრო თუ დაწყნარებულია, არა მგონია რომ ვინმე გააჩეროს. რახან მწვრთნელი ახსენეთ, მინდა გკითხოთ, არის გავლენა და ეტყობა ტარანტინოს ხელი სანდრო ბაზაძეს, ვთქვათ, განსხვავებით წინა მწვრთნელისგან? ნუ ეს ძალიან გამოცდილი მოფარიკავეა, ძალიან გამოცდილი მწვრთნელია და მე როგორც უყურებდი, აწყნარებდა, აი თითოეული დარტყმის მერე აწყნარებდა. კი ბატონო. სხვა მოფარიკავეებზეც მინდა გკითხოთ, მართალია განსაკუთრებული შედეგი ჩვენ არ დაგვიდია, არც გუნდურში, არც ინდივიდუალურში, გარდა სანდროსი, მაგრამ ყოველთვის დგება ისეთი მომენტი, რომ შეიძლება რამდენიმე წლის მერე თაობათა ცვლა უნდა იყოს. ჩვენ გუშინდელ დღიურში ორი ახალგაზრდა სპორტსმენი გვყავდა და ძალიან კარგად ისაუბრეს და ძალიან ბევრის მთქმელი იყო მათი გამოსვლა. აი როგორ შეაფასებთ მაგალითად ქართული მოფარიკავეების გამოსვლას ზოგადად და პერსპექტივაში როგორ ხედავთ? მე როგორც თავიდან აღვნიშნე, ცოტა აი პატარა მოფარიკავეების განვითარებას უნდა მიეხედოს ცოტა მეტი. მე მინდა რომ ვთქვათ ბატონ შალვას შევხვდები ეხლა რომ დაველაპარაკო რომ ერთობლივი კემპი ჩავატაროთ, შეკრებები ჩავატაროთ, ვთქვათ ზაფხულობით ან ახალ წელს რაღაც ტურნირები. მე როგორც მგონია ალბათ ცოტა მეტი ფინანსებია საჭირო რომ განავითარო ფარიკაობა აი პატარებიდან დაწყებით. კი ბატონო, ეს კემპის იდეა ძალიან კარგია, კემპი არ მოიცავს 10 და 15 ბავშვს, ეს არის დაახლოებით 200-300 ბავშვი და ეს ძალიან მაგარი იდეა. კი. ყოველ ევროპაშიც არის კემპები, თქვა შეგვიძლია ჩვენ ევროპაში ჩამოვიდეთ, გვაქვს კონტაქტები იტალიაში, უნგრეთში. ეხლაც მიმდინარეობს კემპი უნგრეთში, თუ არ ვცდები, თუ იტალიაში და არის 200-მდე ბავშვი. აი არჩილ, რამდენად შესაძლებელია რომ ვთქვათ, აი ესეთი ნარჩევი, რაღაცა კონკრეტული ასაკი, პირობითად ავიღოთ 7-დან 12 წლამდე ბავშვები, აი ესე თუნდაც იგივე კემპი არა თბილისში, არამედ გაკეთეს უცხოეთში მაგალითად. ყოველ ზაფხულში ტარდება ეგეთი კემპები. შეგვიძლია რომ მოვიწვიოთ და ჩამოვიდე მწვრთნელებთან ერთად და მეც შემიძლია მივიღო მონაწილეობა ქართულ ბავშვების წვრთნაში, დიდი სიამოვნებით დავეხმარები. თუმცა აქაც შეიძლება საქართველოში რომ გაკეთეს, იმიტომ რომ ძალიან ყველას ძალიან მოეწონა თბილისი, საქართველო ისტორიული ქალაქი, ევროპული ქალაქი, ძალიან ძველი ქალაქია და ძალიან უნდათ უკან რომ ჩამოვიდნენ. აი ამ დღეების განმავლობაში რაც თქვენ აქ ესწრებით მსოფლიო ჩემპიონატს, შეგექმნა თუ არა ისეთი შთაბეჭდილება, რომ ქართული ფარიკაობა სწორ გზაზე დგას და სწორად ვითარდება? სწორად ვითარდება, ძალიან ვითარდება ქართული ფარიკაობა და ესე თუ გააგრძელებს, უფრო დიდ მიღწევებს მიაღწევენ. ბოლო-ბოლო ჩვენთვის ოლიმპიური სახეობაა. დიახ, დიახ. და მე ვისურვებდი, რომ სანდროს გარდა კიდე ყოფილიყო ერთი ორი ოლიმპიური ლიცენზია. კი ბატონო, და ბოლოს რითიც დავიწყეთ, პრინციპში ამითი მინდა რომ დავასრულო, აი ეს ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ და შევაფასოთ თბილისში ჩატარებული მსოფლიო ჩემპიონატი. ძალიან მაღალ დონეზეა ჩატარებული ყველაფერი, ორგანიზაცია, ვთქვათ, დარბაზები ძალიან კარგად არის მოწყობილი, სავარჯიშო დარბაზი, 1 2 4 დარბაზი არის თუ 5 დარბაზი არის და კიდე გეუბნებით რომ ამდენი მართლა აი ჩინეთში ვიყავი ხა იუნიორების მსოფლიო ჩემპიონატზე, ესეთი რამე არ მინახია. ძალიან დიდი მადლობა და წარმატება თქვენ იმ ქვეყანაში, სადაც საქმიანობთ, წარმატებას გისურვებთ და მადლობა, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. არჩილ ლორთქიფანიძე იყო ჩემი დღევანდელი დღიურის სტუმარი, ადამიანი, რომელიც უკვე წლების მანძილზე ამერიკის შეერთებული შტატების მოფარიკავეთა ნაკრების ერთ-ერთი მწვრთნელია. მადლობა მას, რომ მიიღო მონაწილეობა და შესაბამისად ვემშვიდობები მას, გემშვიდობებით თქვენ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად ხვალ ტრადიციულად რუსთავი 2-ის ეთერში, ტრადიციულად 9 საათიანი კურიერის შემდეგ შევხვდებით ერთმანეთს და რასაკვირველია ხვალ გვექნება დასკვნითი დღიური გამომდინარე იქიდან, რომ ფარიკაობის მსოფლიო ჩემპიონატზე არის დასკვნითი საშეჯიბრო დღე. მადლობა და ხვალამდე გემშვიდობებით.